საზოგადოებრივ ორგანიზაციებს შორის ინფორმაციის გაცვლის, კომუნიკაციის გაუმჯობესების და რესურსების გაზიარების მიზნით ახალი ვებ-პორტალი შეიქმნა. CSO ჯორჯია ორგვერდზე სტუმრობისას შეგიძლიათ ერთი მხრივ მიიღოთ ინფორმაცია საზოგადოებრივ ორგანიზაციების, მათი საქმიანობის და მეორე მხრივ საერთაშორისო ორგანიზაციების, მათი პროგრამებისა და საგრანტო კონკურსების თაობაზე. პორტალის ანალიტიკური ნაწილით გთავაზობთ მოისმინოთ ექსპერტთა შეფასებები და მოსაზრებები მიმდინარე პროცესების შესახებ. Საიტი ასევე უზრუნველყოფილია ელექტრონული ბიბლიოთეკით. Ახალი ვებ-გვერდის პრეზენტაცია დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შედგა. პორტალი სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის და ფონდღია საზოგადოება საქართველოს პარტნიორობით შექმნა. აქ თავსდება არასამთავრობო ორგანიზაციების ყოველდღიური აქტივობები, გრანტების შესახებ ინფორმაცია, საზოგადოებრივი ორგანიზაციების გარდა არის საერთაშორისო ორგანიზაციების ბაზები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შექმნილი ელექტრონული გამოცემები და ყველა ის ინფორმაცია, რომელიც მათ ყოველდღიურ საქმიანობაში ჭირდება. და ეს ხელს უწყობს ახალი არასამთავრობო ორგანიზაციების დაფუძნებასაც და უკვე მოქმედების მუშაობასაც.